მოკოლაფეებს ახალი წელი ტრადიციულად ხელისუფლების წარმომადგენლებმა მიულოცეს და განვლილი 2020 წელიც შეაჯამეს. 2020 წელი იყო უპრეცედენტო სამოქალაქო პასუხის მგებლობის წელი, როდესაც სახელმწიფო და მოქალაქე ერთად დადგა გამოძების პირისპირ. ამ თითბობით დაიწყო ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა საახალწლო მილოცვა. მისი მეთქმით, დიდ განსაცდელთან ერთად ამავე დროს 2020 წელი დიდი გადაფასების წელიც იყო, როდესაც თითოეული ჩვენგანი დაფიქრდა ყველაზე მთავარ ღირებულებაზე ადამიანის სიცოცხლეზე. Unda davzriyot gauchoeba uari unda utkhat sidzulilsa da dapirisperebas 2021 tseli dobis tseli unda imos es salome zurabeshvili sitqobia romomats quratsveba msoplio pandemiaze da mis shedegebze gaamakhvila arshen talukadzem ki mosakhleobis admin melotsvashe ganatsvada rom momavali tseli ise rogorc arasros moitkhos ertmanetze zrumas da tanadgomas upro mets siqvarvis da momavlis rtsmenas მოსახლეობას მშვიდობა და კეთილდღეობა უსურვა კათოლიკოს პატრიარქმა. ვთხოვთ უფალს მშვიდობას, სიხარულს და იმედით ვუყურებთ მომავალს. იმედი არ უნდა დავკარგოთ, ჩვენთან არს ღმერთი, ამბობს ილია მეორე.